მისი საქმიანობის და აქტივობის ყველა ეტაპი ქვეყნისთვის სასარგებლო შედეგს ითვლის. განვითარებაზე ორიენტირებული მსურყე გამოცდილების ფონზე ნარატივით კვლავ ერთიანდებით. თბილისის მუზეუმების გაერთიანება სიახლეებით გვანებიურებს ჩვეულად და დაუღალავად. რას უკავშირდება მორიგი ინსპირაცია და სად კონცენტრირდება კრეატივი ამჯერად. ლიდერი ქალი, თბილისის მუზეუმების გაერთიანების დირექტორი, ხელოვნებისა და კულტურის მენეჯერი, ხელოვნებათმცოდნეობის დოქტორი, პროფესორი ნინი სანადირაძე სტუმრად გადაცემაში. მისი ნაყოფიერი სამუშაო აქტივობების ჩამონათვალი ვრცელია, ყოველი ნაბიჯი ინტელექტუალური ხაზგასმით მინდა ვთქვა და ქვეყნისთვის ძალიან სასარგებლო. თბილისის მუზეუმების გაერთიანების 4 წლიანი ანგარიშით და სამომავლო გეგმებით ორიენტირით სწორედ ძალიან მნიშვნელოვანი ბევრი აქტივობით, რომელსაც მე ჩამოვთვლი ეტაპობრივად უკვე რესპონდენტთან ერთად. ნინი სანადირაძე, თბილისის მუზეუმების გაერთიანების დირექტორი, სტუმრობს გადაცემას ქალების ნარატივში და სხვა შორის მურიკად და არა მხოლოდ ერთხელ არაჩვეულებრივი აურით, რომელსაც ჩვენ ახლა კარგად შევიგრძნობთ საუბრის დროს. ნინი, უღრმესი მადლობა პირველ რიგში მოგბრძანებისთვის, მომსხველი აურისთვის, რომელიც ყოველთვის თან დაგაქვს და სიახლეზე კონცენტრირება უნდა მოვახდინოთ ახლა, იმიტომ რომ როგორც ყოველთვის ვიცით, რომ ყოველ ნაბიჯზე მეტად აქტიურად, ძალიან ბევრ საინტერესო სიახლეს თავაზობთ თბილისის მოსახლეობას, ზოგადად საზოგადოებას და მომავალ თაობას. რაზე კონცენტრირდება თქვენი მნიშვნელოვანი ყურადღება დღეს? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი მხარდაჭერა და მნიშვნელოვანია სტუმრობა ხოლმე ყველა ჯერზე. რაც შეეხება დღევანდელ აქტივობებს, ქვეყანა და ზოგადად დედამიწა რაღაცნაირად ვირტუალურ სამყაროში გადავიდა, თუმცა ჩვენ მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ ვირტუალური სამყარო გაგვეცოცხლებინა იმ წარსულის და მომავლის ხიდების მასშტაბით, რაც თბილისის მუზეუმების გაერთიანებაში ხდება დღეს. მაქსიმალურად ვითვალისწინებთ როგორც ჯანდაცვის რეკომენდაციებს, ისე მსოფლიო სამუზეუმო ასოციაციის რეკომენდაციებს და აიკომის რეკომენდაციებს და მთლიანად ვირტუალურ სამყაროში გავხდით რეალურები, რაც გულისხმობს ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან პროექტს, რომელიც არის წერილი მუზეუმს და ძალიან აქტიურად გრძელდება და ვრცელდება და ზუსტადაც ინსპირაცია იყო ის რეალობა ამ წერილი მუზეუმის, რომელიც დღეს ქვეყანაში ხდება. თავიდან ძალიან სკეპტიკურად უყურებდით ამ წერილს, რადგან საზოგადოების აქტიურობა სამწუხაროდ უნდა ვაღიაროთ, რომ ხშირად არის უარყოფით კონტექსტზე, მაგრამ ის რეალობა, რაც წერილი მუზეუმის პროექტს შეემთხვა და გრძელდება, არის ძალიან საინტერესოც, მომხიბვლელიც, რადგან ძალიან ბევრი ადამიანი იწერება თავის დამოკიდებულებას, რაც ვთვლით, რომ არა მარტო ჩვენი, არამედ ძალიან ბევრი ორგანიზაციის დამსახურებაა, რომ ადამიანებს უნდათ გაუზიარონ თავის მოსაზრებებია ჭავჭავაძეს, გალაქტიონ დაბიძეს, ოლღა გურამიშვილს, მათ მეგობრებს და მათ ეპოქას. წერილი მუზეუმს აღმოჩნდა ასეთი დამაკავშირებელი ხაზი რეალურ და ირეალურ სამყაროს შორის, რაც წარსულის და მომავლის და მუზეუმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დანიშნულებაც არის ზუსტად ის, რომ არა მარტო შეინახოს და დაიცვას, არა მარტო შეაგროვოს და თავისთან და ვანოს, ასე ვთქვათ, საექსპონატო გარემო, არამედ გაავრცელოს კიდეც საგანმანათლებლო რესურსით და რაც მთავარია მიიღოს უკავშირი. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კონტექსტი, რომელსაც ამ წუთში მიმდინარეა თბილისის მუზეუმების გაერთიანებაში, თუმცა ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი მიმდინარე სიახლე, როგორიც არის საგანმანათლებლო პროგრამები, რომელიც გრძელდება, როგორიც არის ასეთი ვირტუალური პროექტები, რომელიც არის ერთი ექსპონატის ისტორია, დღე ისტორიაში, სამუზეუმო ქრონიკები და ვემზადებით ასე ვთქვათ, ახალი სეზონისთვის, რომელიც რამდენიმე ახალი მუზეუმის გახსნას შეეხება და ძალიან მალე ჩვენ უკვე როგორც ყველა დანარჩენი საგანმანათლებლო და სამუზეუმო სივრცე დაბრუნდება დამთვალიერებლისთვის და მომხმარებლისთვის ღიად და ახალი რეალობებით, ახალი სამუზეუმო სივრცეებით და ახალი საგანმანათლებლო პროგრამებით დაუბრუნდებით განახლებულ და რეაბილიტირებულ მუზეუმებში. როგორც ყოველთვის, თავიდანაც აღნიშნე გადაცემის საწყისში აქტიობა, მუდმივი ჩართულობა, ძალიან საინტერესოა სწორედ აქტიურობა, საზოგადოების ჩართულობა წერილი მუზეუმს. რამდენად აქტიური იყო აი სწორედ ის წერილები, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, დაჭირდა თუ არა განსაკუთრებული პოპულარიზაცია ონლაინ თუ მარტივად ჩაერთო საზოგადოება, სწორედ იმ ფორს-მაჟორულ ვითარებაში შეიძლება ითქვას, რომ ერთგვარ შვებადაც იქცა თქვენი პროექტი. შეიძლება იყო
გარემომცველი პირობები ერთ-ერთი მოტივატორი, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ, რომ ჩვენ წერილი მუზეუმს გაგრძელებაც შეიძლება არსებობდეს იმ დიდი პროექტის, რომელიც წერილების წარსულიდან ქვია და ჩვენ გამოცემაც გვაქვს ერთ-ერთი პირველი წერილების წარსულიდან, რომელიც მუზეუმების გაერთიანების კოლექციებში არსებული წერილების ფართო საზოგადოებისთვის გაცნობაა და ეს პროექტი გაგრძელდება. ამას ზუსტად ის წერილები, რომელიც წარსულიდან არის და რომელიც მუზეუმების კოლექციები აერთიანებს, ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ დღევანდელი წერილები, საზოგადოების მხრიდან მიღებული წერილები, როდესღაც გახდება წერილების წარსულიდანაც, რომელიც ასევე სამუზეუმო ექსპონატები გახდება, რომელიც ძალიან კარგად გამოხატავს იმ ეპოქას, რომელშიც დღეს ჩვენ ძალიან აქტიურად ვცხოვრობთ და მოგვიგზავნია წერილი და ნარატივით აუცილებლად შევუერთდებით ამ არაჩვეულებრივ პროექტს სამუზეუმო სივრცეები ახსენეთ, რომელშიც თავად ხართ ჩართული ყველა დეტალში, ეს აუცილებლად დააღვნიშნო და ყოველ ნაბიჯზე იხსნება ძალიან მნიშვნელოვანი მომავალი თაობისთვის სივრცეები, რომელიც აღნიშნეთ. 4 წელი გავიდა მას შემდეგ ნინი, რაც თბილისის მუზეუმების გაერთიანება არსებობს თუ არ ვწდები, მალე იუბილეც გვექნება, იუბილეს აუცილებლად დაუბრუნდებით. თქვენთვის საამაყო პროექტს არ გკითხავთ, იმიტომ რომ თითოეული პროექტი შვილივით არის და კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო, იმდენად აქტიურად გაქვთ პროექტების ჩამონათვალი ამ 4 წლის განმავლობაში და ჩვენ ვიყავით ჩართულები თითოეულის გახსნაში, ყველაში არა, თუმცა რაღაც გარკვეულწილად მივიღეთ მონაწილეობა და მე მიამაყება, თუმცა სად შეგხვდოთ ყველაზე დიდი ბარიერი ნინი საინტერესოა დაბრკოლება და როგორია გადალახვის ხედი თქვენთვის, იმიტომ რომ ხედავ რომ ძალიან მარტივად გადალახვადია თქვენთვის ნებისმიერი ბარიერი, არ ჩერდებით. იცით რა, 4 წლის წინ, როდესაც შეიქმნა თბილისის მუზეუმების გაერთიანება, რა თქმა უნდა, ახლდა ძალიან როგორც ბევრს იახლეს, ზოგადად ეს ადამიანისთვის ადვილად დამახასიათებელი ფაქტორია უარყოფითი კონტექსტები და პირველი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამბავი, რაც ცოტათი სევდიანიც და საწყენიც იყო, ეს იყო, რომ ძალიან ბევრ ადამიანს არ ჯეროდა ზოგადად რა შეიძლება ყოფილიყო გაერთიანების მიზანი. მიუხედავად იმისა, რომ ხაზგასმით უნდა აღვნიშნოთ, რომ გაერთიანებაში შემავალი 9 მუზეუმი ათეული წლები არსებობს, მათი მნიშვნელობა ზუსტადად მნიშვნელოვანებისგან გამომდინარე და იმ ადამიანების სახელებიდან გამომდინარე, რომლებსაც გაერთიანების მუზეუმები აერთიანებენ ეპოქისთვის, საქართველოს ისტორიისთვის, საზოგადოებისთვის და მომავალი თაობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. გაერთიანების ერთ-ერთი მთავარი დანიშნულება, ასე ვთქვათ, ზუსტად ის იყო ახალი რეალობის შექმნა, ახალი კონტექსტის შექმნა, რომელიც ერთიან ხაზს, ან რამდენიმე ხაზს, რამდენიმე ახალ მიმართულებას შექმნიდა ზოგადად საზოგადოებისთვის. და რაც მთავარია, შექმნიდა კულტურაზე, განათლებაზე და სოციალურ ფაქტორებზე ხელმისაწვდომობის კომპონენტს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის. მე მაიცვლი, რომ მუზეუმები არის სივრცეები, რომელიც მხოლოდ არ უნდა ინახავდნენ და ეს არ არის დახურული სივრცეები. მუზეუმები არ უნდა იყოს საშიში სივრცეები და ის უნდა იყოს პირიქით ნებისმიერი ადამიანისთვის, ნებისმიერი საჭიროების ადამიანისთვის და ნებისმიერი ასაკისა და ინტერესის ადამიანისთვის მომხიბვლელი და ესეთი საყვარელი ადგილი. მე ვერ შევაფასებ, რამდენად გამოგვივიდა ეს, მაგრამ დაბრკოლებებზე თუ ვისაუბრებთ, პირველი იყო უნდობლობა, როგორც შიდა ინსტიტუციაში, ისე გარე ფაქტორითაც, თუმცა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი მაინც არის ის, რასაც ძალიან ხშირად საუბრობენ, რომ ადამიანებს არ უნდათ მუზეუმები და ასე შემდეგ, არის ის, რომ ჩვენ ვეცადეთ, რომ მუზეუმები მისულიყო თითოეულ ადამიანთან და არ დავლოდებოდვართ იმას, რომ ადამიანები მოსულიყვნენ ჩვენთან. ამის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ის საგანმანათლებლო სერვისები, რომელიც უკვე 30 პროგრამა მოქმედებს გაერთიანებაში, თუმცა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი დღეს ხელშემწყობ ფაქტორად არის ის, რომ სამწუხაროდ მუზეუმები დღეს არა მარტო საქართველოში, მსოფლიოშიც მოაზრებულია მხოლოდ ტურიზმისთვის ხელშემწყობ ფაქტორად. თუმცა ძალიან საინტერესო ხოლმე, როცა ვამბობთ რა არის მუზეუმი, ერთია ის ინახავს საქართველოს ისტორიას, ანუ ნებისმიერი ქვეყნის ისტორიას, ან ნებისმიერი ქალაქის ისტორიას, კარგად გამოხატავს ეპოქას, კარგად გამოხატავს გემოვნებას, განათლებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, არის ტურიზმისთვის ხელშემწყობი ფაქტორი, მაგრამ აუცილებელი უნდა იყოს როგორც საგანმანათლებლო რესურსი, როგორც მეხსიერების გამავრცელებელი რესურსი
ადგილობრივი საზოგადოებისთვის. ამიტომაც ძალიან სევდიანია ხოლმე, როდესაც მხოლოდ ტურიზმთან ან უცხო გაყიდვებთან ასოცირებული ფაქტორი. სტერეოტიპებს მარტივად არღვევთ, ნინი, შემიძლია თამამოთქვა გადაცემის ფარგლებში, აი ასეთი სიყვარულით საუბრობთ თქვენ საქმეზე, თქვენ აკადემიურ საქმეშიც ვართ ჩართული აქტიურად, ამასაც მინდა ხაზი გაუსვა. ყველაზე დიდი მოტივატორი თქვენ საქმიანობაში და ძალების მონკრები დავარქმევდი ასე, რა არის? მომავალი თაობის აღზრდა. იცით რა თქმა უნდა, პათეტიკური ვიქნები ახლა რა ვთქვა, რომ რა თქმა უნდა, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია გუნდი, რომელთანაც ერთად მუშაობ სიძნელების დაძლევისთვის. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია სიჯიუტე და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, როცა ამბობენ, რომ ეს არის შეუძლებელი. რომ მე არ მჯერა რამე იყოს შეუძლებელი ადამიანისთვის, რა თქმა უნდა, კანონის ფარგლებში, რა თქმა უნდა, იმ რეგულაციების ფარგლებში, რომელიც არსებობს, მაგრამ შეუძლებლობების არ მჯერა. ყველაზე დიდი მოტივატორია, როცა მეუბნებიან, ეს არ გამოვა. მაშინ ყოველ ჯერზე შეგხვდებით და გეტყვით, რომ ეს არ გამოვა. ნინი, თუმცა ამის თქმის გარეშეც მარტივად გამოდის ყველაფერი თქვენ სამუშაო არეალში, როგორ ახერხებთ მუდმივად 100 საქმეზე ორიენტირს? ნინი, მე ვარ ამის მომსწრე ცხადია და პატარა დეტალის კონტროლსაც კი. ეს პატარა დეტალი სწორედ იმ სამუზეუმო სივრცეებს ეხება, სადაც სარემონტო სამუშაოებშიც კი ჩართული ხართ პირადად. მინდა რომ გაიგოს ჩვენმა მაყურებელმა, რამდენად აქტიურია ნინი სანადირაძის ყოველდღიური სამუშაო გრაფიკი. იცით რა, ძალიან თამამად შემიძლია ვთქვა, რომ 4 წლის მანძილზე მიუხედავად სტატუსისა მე არ ყოფილვარ დირექტორი. და ეს არის ძალიან კარგი. რადგან თითოეული დეტალი, რომელიც დაგეგმილია, რომელიც ხორციელდება, რომლის მენეჯმენტის მიმართულებას თუ მოვიშველიებ, ხო, დაგეგმვა კონტროლი, ბრძანების გაცემა და მე შესრულებაზე მეთვალყურეობა, მენეჯმენტის სრული პაკეტი არანაირად არ გულისხმობს დირექტორობას რეალური ქართული გაგებით. ამიტომ ვერ გეტყვით, რომ ახლა ეს ძალიან რთულია, პირიქით ძალიან სასიამოვნოა, რადგან როდესაც ზუსტად ძალიან ბევრი რამის სწავლა მომიწია, განსაკუთრებით მშენებლობის მიმართულებით, განსაკუთრებით მასალათა გამძლეობის მიმართულებით, თუმცა არსებობს ის აკადემიური ცოდნა, რომელიც გულისხმობს განსაკუთრებით კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების რეაბილიტაციის პროცესს და იმ წესებს და რაც მთავარია, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია ჩემთვის და ჩვენი გუნდისთვის ის, რომ ეს არ კეთდება მხოლოდ ერთი დღისთვის. და ყველაზე მნიშვნელოვანი განსაზღვრელია ის ადამიანები და ის სახელები, რისთვისაც ამ ყველაფერს ვაკეთებთ. დღევანდელი ნარატივის გმირი ხელოვნებისა და კულტურის მენეჯერი, ხელოვნებათმცოდნეობის დოქტორი და პროფესორი გახლავთ. მისი საქმიანობა მრავალ ნაყოფიერ წელს ითვლის და მომავალი თაობის განვითარებაზე, ქვეყნისთვის სასარგებლო შედეგზე და ინოვაციურ პროექტებზეა კონცენტრირებული. 2004 წელს დაიცვა დისერტაცია თემაზე „გმირის პრობლემა ქართულ კინოსა და ლიტერატურაში 60-იან 70-იან წლებში“. ავტორია სახელმძღვანელოში კულტურის სფეროს მენეჯმენტი და პროექტების დაგეგმარება. მონაწილეობდა არაერთი მნიშვნელოვანი გამოფენის ორგანიზებაში, რამდენიმე მუზეუმის რეაბილიტაციის პროექტში. 2007 წლიდან მუშაობდა საქართველოს შუთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტში ხელოვნების მენეჯმენტის მიმართულების ასისტენტ პროფესორად. 2010 წლიდან ამავე უნივერსიტეტის ასოცირებულ პროფესორად. 2015 წლიდან არის ამავე უნივერსიტეტის ამავე მიმართულების პროფესორი და ხელმძღვანელი. კითხულობს სალექციო კურსებს: კულტურის პროექტები, კულტურის პოლიტიკა, კულტურის სფეროს მენეჯმენტი და სამუზეუმო საქმე. 2016 წლიდან თბილისის მუზეუმების გაერთიანების დირექტორია და მის ხელმძღვანელობას ბევრი საამაყო პროექტი მოყვა. გაწონასწორებული ძლიერი, ჭკვიანი ქალი ლიდერის ნარატივი კვლავ გვაძლევს მოტივაციას. ნინი სანადირაძე გადაცემის სტუმარია. მოდით გავაკეთოთ სრული ჩამონათვალი, ვსაუბრობთ 4 წლიან სამუშაო გრაფიკზე, აქტიურ ნაბიჯებზე, საკმაოდ ვრცელია ჩამონათვალი, თუმცა ის მნიშვნელოვანი წამოწეული პრიორიტეტული პროექტები აღნიშნოთ და მომავალი სამიზნეც განსაზღვროთ. ვიცი რომ ძალიან შორს იხურებით უკვე გაერთიანება. 4 წლის მანძილზე მართლა ძალიან რთულად შეიძლება შედეგებზე საუბარი, თუმცა მე გამოვყოფდი რამდენიმე მიმართულებას, რომელიც
გაერთიანების ახალი ხაზია, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება არის ზუსტად სამუზეუმო სივრცეების რეაბილიტაციის პროცესი და ამ რეაბილიტაციის პროცესში ჩვენ გვაქვს უკვე განახლებული და რეაბილიტირებული ნიკოლოზ ბარათაშვილის მემორიალური მუზეუმი, განახლებული და რეაბილიტირებული კოტე და სოსოწერეთლების მემორიალური მუზეუმი, განახლებული და რეაბილიტირებული ვახტანგ ჯაბუკიანის მუზეუმი, ერთ-ერთი პირველი პროექტი. ძალიან მალე დამთვალიერებელს ექნება საშუალება ნახოს გალაქტიონ ტაბიძის განახლებული და უცნაურად საინტერესო მუზეუმი და ილია ჭავჭავაძის ლიტერატურულ მემორიალური მუზეუმი, რომელიც ძალიან მასშტაბური პროექტი იყო და თითქმის 4 წელი გრძელდებოდა მისი რეაბილიტაცია, რადგან შენობა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კულტურული მემკვიდრეობის ობიექტია ქალაქის ურბანული დაგეგმარებისთვის. გარდა საინტერესოში რა იგულისხმება ნინი, აქ უნდა გითხოთ აუცილებლად. ძალიან ვეცადეთ, რომ ისეთი გამოვიდეს მუზეუმი, როგორიც არის გალაქტიონი. და საინტერესოა და მრავლის მომცველი პასუხია, რომელშიც ჩავერთვებით ჩვენ არა მხოლოდ ნარატივით დარწმუნებული ვარ. საზოგადოება როგორც ყოველთვის თქვენს პროექტს აღიქვამს ისე როგორც საჭიროა სწორად და მნიშვნელოვნად. 4 წლის იუბილეს როგორ აღნიშნავთ? არის უკვე დაგეგმილი აგვისტოშია თუ ოქტომბერში? აგვისტოშია ნამდვილად 4 წლის შედეგი, თუმცა ეს არის ის 4 წელი, რომელიც ვადიანი 4 წელია, შეიძლება ითქვას. ერთ-ერთი განსხვავებული გარდა რეაბილიტირებული პროექტებისა ეს არის რომ გაერთიანებას აქვს თავისი სამეცნიერო ხაზი, რომელიც ორ საერთაშორისო კონფერენციას გულისხმობს და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჩვენ შემოდგომაზე კიდევ გვექნება ჯერჯერობით დაგეგმილია უკვე ონლაინ ფორმატში საერთაშორისო კონფერენცია, რადგან ძალიან დიდია და კონფერენციის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულებაა მე-20 საუკუნე და ქართული კულტურა თავისი მრავალწახნაგოვანი სიფერადეებითა და შავი დღეებითაც, ასე ვთქვათ, და ძალიან დიდი ინტერესია საერთაშორისო კვლევარებისა და მეცნიერების ჩართულობა და ერთ-ერთი განსაკუთრებული მიმართულება, რომელიც კოტე წერეთლის სახელს უკავშირდება აღმოსავლეთმცოდნეობის სემიტოლოგიური კონფერენცია, რომელიც უკვე 3-ჯერ ჩატარდა და მე-4-ით მომავალ წელს არის დაგეგმილი ამ კონფერენციის ჩატარება, სადაც ასევე ძალიან დიდი ინტერესია მსოფლიო აღმოსავლეთმცოდნეობის თვალსაზრისით. ერთ-ერთი განსაკუთრებული მიმართულება არის საგანმანათლებლო პროგრამები და გაერთიანება დღეს უკვე 30 ინტერაქციული საგანმანათლებლო პროგრამით არის წარმოდგენილი, რაც გულისხმობს სხვადასხვა ასაკის, სხვადასხვა ინტერესებისა და სხვადასხვა შესაძლებლობების ადამიანებისთვის დამატებითი საგანმანათლებლო სერვისების შეთავაზებას, ასევე არის ღონისძიებებისა და სხვადასხვა სალონური შეხვედრების დიდი ციკლები სხვადასხვა მუზეუმში და ერთ-ერთი ჩემთვის ძალიან საყვარელი მიმართულება არის საგამომცემლო მიმართულება, რომელიც უკვე რამდენიმე დიდი პროექტით არის წარმოდგენილი. ერთ-ერთი არის, ანუ ჩვენ დავიწყეთ ნიკოლოზ ბარათაშვილის გამოცემით, ამას მოყვა თოჯინებისა და სათამაშოების კოლექციათა კატალოგი, ასე ვთქვათ, ამას მოყვა უკვე ზაქარია ფალიაშვილის ცხოვრება და შემოქმედება, წელს ცოტა ხნის წინ მქონდა მერაბ კოსტავას ცხოვრება და მოღვაწეობა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კვლევითი გამოცემა და წლის ბოლომდე გვექნება 2 ძალიან საინტერესო პროექტი. ერთ-ერთი არის ლატავრა, ზაქარია ფალიაშვილის კვლევითი პროექტი, რომელიც ასევე უკვე მასშტაბურად იქნება წარმოდგენილი, იმიტომ რომ სრულად უსამართლოდ არის ეს მნიშვნელოვანი ნაწარმოები მივიწყებული და ვანოს არაჯიშვილის კონსერვატორიასთან ერთად ერთობლივი კოლაბორაციული კვლევითი პროექტი გვაქვს დაგეგმილი, რომელიც ეხება ფალიაშვილისეულს 1903 წლის მესას, რომელიც ასევე საფონდო მასალა პირველად გამოიცემა და საკმაოდ მნიშვნელოვანია მისი კვლევითი მნიშვნელობა როგორც სამეცნიერო, ისე მუსიკალური სამყაროსთვის. ერთ-ერთი განსაკუთრებული მიმართულება წერილები წარსულიდან, როგორც აღნიშნე, და ჩვენ დავიწყეთ კიდევ ერთი საგამომცემლო საქმის ერთ-ერთი ცალკე მიმართულება, ეს არის თბილისი. გამოცემულია ასეთი გამოცემა გალაქტიონ და თბილისი. როგორც კი საჯაროდ შეკრების შესაძლებლობები გვექნება პრეზენტაცია ისეთი
სტილია და თბილისი და ვაგრძელებთ სხვადასხვა ადამიანების დღიურებში, ცხოვრებაში, მოგონებებში, მემუარებში თბილისთან დაკავშირებულ მოგზაურობას. საჯარო სივრცეები უკვე მალე იქნება ხელმისაწვდომი და მე ვიმედოვნებ, რომ ჩართულები იქნება აქტიურად იმ არაჩვეულებრივ პროექტებში, როგორც ყოველთვის და როგორც გჩვევიათ თავადაც. გისმენთ ნინი და შემიძლია ეს არ გკითხოთ, რა მოთხოვეთ საკუთარ თავს, საკუთარ შესაძლებლობებს და რა მოიტანეთ მაყოფილება თქვენთვის ამ ყველაფრის ფონზე. ძალიან მე მინდა რომ ამ კითხვას პასუხი გასცემ. ზოგადად, როგორც ამბობენ, მე ვარ ბოროტი. და ამას ხშირად აქვს ხოლმე საზოგადოებას გაიღიმა ცხადი. ჭეშმარიტი ახსნები ხოლმე, ნამდვილად ვარ საკმაოდ დაუნდობელი პირველ რიგში საკუთარი თავის მიმართ. ვერ ვიტყვი, რომ იგივე დამოკიდებულება შეიძლება კონდეს იმ 92 თანამშრომელს, რომელთანაც ახლა ძალიან დიდი სიამოვნებით მუშაობ, როგორც კონდათ პირველ წელიწადს. ყოველ შემთხვევაში ვეღარ ვგრძნობ იმ ხიფათს, რომელიც იყო. საკმაოდ დიდი სიძნელეები გავიარეთ ადამიანური რესურსის თვალსაზრისით, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანია. ჩემთვის ყველაზე სასიხარულო არის პირველი ის, რომ თვითონ სამუზეუმო სივრცეებში ჩართულმა ადამიანებმა დაიჯერეს შეუძლებლის შესაძლებლობა. რაც იყო თქვენი მიზანი და ჩანაწერი. და ერთ-ერთი ყველაზე დიდი საჩუქარია ხოლმე, როდესაც მოდის სასკოლო ჯგუფი, ან მოდის ახალგაზრდების ჯგუფი, ბავშვების ჯგუფი, მოზარდების ჯგუფი და მე ისინი თავისით ბრუნდებიან. ეს ძალიან მნიშვნელოვანი мотиваციაა და შედეგი ნამდვილად თამამად შეიძლება ითქვას, რომ ეს არის იმ საქმიანობის შედეგი, რომელსაც 4 წლის განმავლობაში აკეთებ, თუმცა მანამდეც ძალიან აქტიური სამუშაო გრაფიკი და სხვადასხვა მიმართულება ჰქონდათ შეთავსებული. კიდევ რას მოთხოვთ საკუთარ თავს უკვე მომავალში? იცით რა, სტანდარტული პასუხი თუ არ იქნება გასაკეთებელი ნამდვილად ბევრია. თბილისის მუზეუმების გაერთიანების საფონდო სისტემის სრული ელექტრონულ ვერსიად გადაქცევა დაგეგმილი, რომლის პროექტიც 3 წლიან პროექტად არის გაწერილი დეტალურად, ჩვენ უკვე დავიწყეთ და მე კი ძალიან ხილად უყურებ ხოლმე ისეთ ტერმინებს, როგორიც არის აღმოჩენები მუზეუმში, მაგრამ 50-70 წლის წინ სამუზეუმო ფონდებში შემოსული მასალების ახლებური გააზრება ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვან აღმოჩენებს გულისხმობს. ეს არანაირად არ გულისხმობს, რომ ჩვენ არ ვიცით რა გვაქვს ფონდებში, ნამდვილად ძალიან კარგად ვიცით, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ახალი კონტექსტის შეძენა და ის კვლევითი სამუშაო, რომელიც თანამედროვე სამუზეუმო კვლევისთვის და მეცნიერებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი ამ თვალსაზრისით მართლა ძალიან ბევრი სიახლე გველოდება, ჯერ კიდევ ჩვენ გველოდება ძალიან ბევრი სიახლე, თუნდაც ზაქარია ფალიაშვილისეული მესა, რომელიც დღიდან მუზეუმის დაარსების არის მუზეუმში, უკვე სხვადასხვა საფონდო მასალებში აღმოჩენილი, სხვადასხვა არქივებსა და მუზეუმებში აღმოჩენილი წერილების საფუძველზე უკვე სრულიად სხვა კვლევითი კომპონენტი შეიძინა ამ პროექტმა. ასევე მაგალითად დაგეგმილია და უკვე შეჯერებულია მერაბ კოსტავას ეპისტოლარული მემკვიდრეობა მთლიანად, რომელიც გარდა იმისა, რომ ძალიან ბევრი ადამიანის პირადი მიმოწერა დღეს უკვე სამუზეუმო ფონდის საკუთრება, ერთია რომ ეს არის რამდენიმე ადამიანის წერილობითი გაბაასება, თუმცა დღეს უკვე საქართველოს ისეთი უახლოესი წარსულის სრულ ქრონოლოგიასაც გულისხმობს, დამოკიდებულებასაც გულისხმობს და მისის შედეგობრივ კავშირებსაც ძალიან კარგად ხვდება. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაც ჩვენთან დაწყებულია და შეიძლება ითქვას, რომ უადოა ეს პროექტი, ეს არის მუზეუმი მეზობლად, რომელიც ჩემი ძალიან საყვარელი პროექტია, რომლის ინსპირაციაც არის ერთი პატარა ბიჭი, ახლოს ერთ-ერთი სამუზეუმო სივრცის, ერთ-ერთი მუზეუმის მეზობელი ბიჭი, რომელიც ძალიან ხშირად ყვები ხოლმე, როგორ დაიწყო მუზეუმი მეზობლად, რომელმაც 2016 წლის გვიან შემოდგომაზე, როცა მე ის დავპატიჟა ეზოში სათამაშოდ, მითხრა, რომ
დიდმა გოგოებმა უნდა იცოდნენ, რომ მუზეუმში თამაში არ შეიძლება. ეს იყო ერთ-ერთი ძალიან დიდი ბიძგიც და დიდი მუხტიც და დიდი მათრახიც შეიძლება ითქვას, რადგან როდესაც მოზარდი თulis, რომ მუზეუმში თამაში არ შეიძლება, მუზეუმში სიხარული არ შეიძლება და მუზეუმში ხალისი არ შეიძლება, ერთ-ერთი მთავარი მიზანიც იყო, რომ მუზეუმი გამხდარიყო სრულად პოზიტიური გაგებით სათამაშო ადგილი, სასიხარულო ადგილი და ჩვენ უკვე ყავს ძალიან ბევრი სამეზობლო სივრცეებში მცხოვრები ბავშვები, რომლებიც მოდიან და თამაშობენ დიდი სიხარულით. ცნობიან მნიშვნელობას, რომელიც რა თქმა უნდა, და მუზეუმი მეზობლად არის პროექტი, რომელიც ჩვენ ძალიან ხშირად ითვლება ხოლმე, რომ ჩვენი მუზეუმების დიდი ნაწილი არის მემორიალური სივრცეები, ბინა მუზეუმები, რომელიც საცხოვრებელ კორპუსებშია, თუმცა ერთის მხრივ შეიძლება ბევრი ადამიანი თვლიდეს, რომ ეს არის პრობლემა, მაგრამ მეორე მხრივ შეიძლება მისი ძალიან დადებითი კონტექსტით გამოყენება და ზუსტად ეს არის, რომ გარდა ილია ჭავჭავაძისა და მე-19 საუკუნის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანებისა, ჩვენ ისეთ მუზეუმებს ვაერთიანებთ, რომელიც ადამიანებს ჯერ კიდევ ძალიან კარგად ახსოვთ და არსებობენ ადამიანები, რომლებიც იცნობდნენ ვახტანგ ჭაბუკიანს და დღემდე არსებობენ ადამიანები, რომლებიც შეხვედრიან გალაქტიონ დაბეძეს, ამიტომ მათი მოგონებები მუზეუმს გარეთ არის ძალიან საინტერესო, რომელიც ძალიან კარგად ყვება ამის ზეპირი მეხსიერებები ძალიან მნიშვნელოვანი შეიძლება ითქვას რესურსია, შეიძლება ითქვას დიდი საჩუქარია სხვა მხრიდან დანახული ადამიანების, რომელიც თავისუფალია პროფესიული შეფასებისგან, თავისუფალია, მეზობელი ვახტანგ ჭაბუკიანი არის ძალიან საინტერესო, ვიდრე რა თქმა უნდა იმასთან ერთად როგორც პროფესიონალები აფასებენ, ამიტომ ძალიან დიდი საგანძური შეგროვდა ამ საველის ამუშავებით, თუმცა როგორ მოვაგროვთ, მივაწოდებთ ამ ერთ-ერთ მნიშვნელოვან ნარატივს ფართო საზოგადოებას ჯერ კიდევ კვლევით პროცესშია. ეს თქვენი ძლიერი მენეჯმენტის მხარეა, რომელსაც ცხადია მარტივად დაძლევთ, როგორც ყველა იმ ბარიერს, რომელიც აქამდე დაგიძლევიათ. თქვენი საქმიანობის ქრონოლოგიას დავიტოვებ პირობას, რომ გადაცემის ფარგლებში ეტაპობრივად განვიხილავთ, ბევრი სამომავლო გეგმა გაქვთ და ბევრი უკვე შესრულებული შედეგი ამ 4 წლის განმავლობაში. იუბილესაც ერთად აღნიშნავთ და სამომავლო გეგმებსაც აუცილებლად ვუგულ შემატკივრებთ. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. გადაცემაში ქალების ნარატივი მორიგად იმაურისთვის, რომელიც დაგვიტოვეთ და იმ საქმიანობისთვის, რომელსაც ყოველდღიურად ეწევით. ნინი სანადირაძე, თბილისის მუზეუმების გაერთიანების გენერალური დირექტორი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი ველითმას კვლავ ჩვენს არეალში და მორიგი მნიშვნელოვანი გამარჯვებებით, რომელსაც აუცილებლად მოვესწრებით და აუცილებლად ვიზეიმებთ ერთად. მე გემშვიდობებით მომდევნო გადაცემამდე, მორიგი აქტუალური საკითხების განხილვით დროებით.